ქართულ საინფორმაციო სივრცეში სხვადასხვა ფიგურების და ჯგუფების მხრიდან არის მცდელობა უკრაინაში მიმდინარე კრიზისი გადაბრალდეს დასავლეთს და ამით მოეხსნას პასუხისმგებლობა რუსეთის ხელისუფლებას. რეალობა, რა თქმა უნდა, ამ მოსაზრებებიდან ძალიან შორს არის და ამ მითებიდან რისი დამკვიდრების მცდელობაც არის ძალიან შორს, იმიტომ რომ რუსეთმა მოახდინა უკრაინაში მიმდინარე კრიზისის ორგანიზება თავიდანვე და შემდეგ მხოლოდ ხელს უწყობდა ვითარების კიდევ უფრო გაუარესებას, ამ ვითარება მივიდა იქამდე, რაც გვაქვს დღეს, ანუ ომამდე. თავიდან დაიწყო ეს ყველაფერი იმით, როდესაც 2013 წელს რუსეთმა მისი ხელისუფლების სახით მოახდინა ზეწოლა იანუკოვიჩის ხელისუფლებაზე, რათა ამ უკანასკნელს არ მოეწერა ხელი ასოცირების შეთანხმებისთვის ევროკავშირთან. ამ ხელმოწერაზე უარი ეთქვა 2013 წლის შემოდგომაზე, რამაც თავის მხრივ გამოიწვია უკრაინული საზოგადოების აღშფოთება, იმიტომ რომ უკრაინულმა საზოგადოებამ მომში დაინახა არა მხოლოდ უარის თქმა ერთ კონკრეტულ შეთანხმებაზე, არამედ ზოგადად ევროინტეგრაციაზე უარის თქმა და ქვეყნის შეტრიალება ევრაზიული კავშირის მხარეს. რუსეთმა ამას მიაღწია ხისტი პოლიტიკური და ეკონომიკური ზეწოლით იანუკოვიჩზე და მის ხელისუფლებაზე. ეს ზეწოლა მათ შორის მოიცავდა რეალურ სავაჭრო ომს უკრაინის წინააღმდეგ, რომელმაც დიდი ზიანი მიაყენა უკრაინის ეკონომიკას და ჯამში ეს ზეწოლა იანუკოვიჩზე რუსეთის მხრიდან აღმოჩნდა წარმატებული და იანუკოვიჩმა უარი თქვა ასოცირების შეთანხმებაზე. მას შემდეგ, რაც უკვე დაიწყო ეს საპროტესტო მოძრაობა 2013 წლის ნოემბერში, რუსეთი ყველაფერს აკეთებდა, რაცა იანუკოვიჩი არ წასულიყო რამე კომპრომისზე, რამე არ დაეთმო საპროტესტო მოძრაობისთვის. პირიქით, რუსეთის ხელისუფლება, მათ შორის პუტინის და მედვედევის სახით, მუდამ მოუწოდებდა იანუკოვიჩს, რომ ის ყოფილიყო რაც შეიძლება ხისტი დაუნდობელი საპროტესტო მოძრაობის მიმართ. და ჩვენ გვახსოვს, როგორ დასრულდა ეს ყველაფერი, მთელი ეს პროცესი, როდესაც თებერვალში უკვე 2014 წლის მოხდა მასშტაბური ძალადობა კიევის ქუჩებში, დაიღუპა უამრავი ადამიანი და ცეცხლსასროლი იარაღით ესროდნენ მომიტინგეებს. ამას მოუყვა უკვე შედეგად 22 თებერვალს 2014 წლის იანუკოვიჩის გადაყენება პრეზიდენტის პოსტიდან, რამაც ცხადი გახადა ყველასათვის, რომ კიევზე პოლიტიკურ კონტროლს რუსეთი ვეღარ დაამყარებდა და შესაბამისად მთლიანად უკრაინა მის გავლენის სფეროში ვერ ჩავარდებოდა. ამის შედეგად, როგორც კი ეს ცხადი გახდა, რუსეთმა დაიწყო სამხედრო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. თავიდან ეს დაიწყო ყირიმში, როდესაც მხოლოდ 4 თუ 5 დღის შემდეგ უკრაინის პრეზიდენტის იანუკოვიჩის გადაყენებიდან რუსეთის სპეცდანიშნულების რაზმმა დაიკავა სამთავრობო შენობები, ყირიმის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის და პარლამენტის შენობები, რასაც უკვე შემდეგ მოყვა მასშტაბური სამხედრო ჯარების, რუსული რეგულარული ჯარის შეჭრა ყირიმის ნახევარკუნძულზე, რაც გაგრძელდა უკვე მთელი მარტის განმავლობაში, რა დროშიც მიმდინარეობდა ამ ნახევარკუნძულის ოკუპაცია რუსეთის მიერ. მას შემდეგ, რაც რუსეთმა მოახდინა სრულად ყირიმის ოკუპაცია, უკვე ისიც აღმოჩნდა, რომ ყირიმით არ შემოიფარგლებოდა რუსეთის აგრესიული გეგმები უკრაინის წინააღმდეგ და რუსეთმა სცადა მთლიანად სამხრეთ და აღმოსავლეთ უკრაინაში ძალადობის პროვოცირება და არეულობის გამოწვევა. ძირითადად დიდწილად ეს მას ვერ გამოუვიდა, თუმცა მას ეს გამოუვიდა კონკრეტულად დონბასის რეგიონში, დონეცკის და ლუგანსკის ოლქებში, სადაც დაიწყო ის ომი, რომელიც დღემდე მიმდინარეობს. თავდაპირველად რუსეთი ამ ომს აწარმოებდა ეგრეთ წოდებული აფხაზური სცენარის მიხედვით, ანუ დაახლოებით იმ მეთოდებით, რითაც ის აწარმოებდა აფხაზეთში ომს საქართველოს წინააღმდეგ 1992 და 1993 წლებში, ანუ ის მონაწილეობდა თავისი არტილერიის, თავისი სპეცდანიშნულების რაზმების სახით, თუმცა ძირითად საბრძოლო მასას რუსული მხრიდან შეადგენდნენ ეს უკანონო შეიარაღებული დაჯგუფებები, რომელთა ორგანიზება თვით რუსეთმა მოახდინა და რომელმაც ასევე უზრუნველყო მათი გადასვლა. ადრე თავიდან 90-იან წლებში საქართველოში, აფხაზეთში და დღეს უკვე წელს უკრაინაში. თუმცა ამ მეთოდებით ბრძოლა უკრაინის წინააღმდეგ აღმოჩნდა არასაკმარისი, იმიტომ რომ უკრაინულმა ჯარმა დაამარცხა რუსეთის მიერ ეს შექმნილი უკანონო შეიარაღებული დაჯგუფებები და უკვე ზაფხულისთვის 2014 წლის გახდა ცხადი, რომ ისინი განწირული იყვნენ დასამარცხებლად. როდესაც ეს გახდა ცხადი, რუსეთი გადავიდა პირდაპირ სამხედრო აგრესიაზე უკრაინის წინააღმდეგ, როდესაც აგვისტოს ბოლოს, კერძოდ 24 აგვისტოს, რაც არის უკრაინის დამოუკიდებლობის დღე, რუსეთის რეგულარულმა ჯარმა დიდი რაოდენობით გადალახა საზღვარი უკრაინასა და რუსეთს შორის და შეიჭრა უკრაინაში და შევიდა საბრძოლო შეტაკებებში უკრაინის ჯართან.
რუსული ამ შეტევის შედეგად უკრაინის ჯარმა დაიხია უკან გარკვეულწილად, თუმცა დონბასის რეგიონის უმეტეს ნაწილს კვლავაც დღესაც უკრაინა აკონტროლებს. შემდეგ ხელი მოეწერა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება 3 სექტემბერს, თუმცა ეს აღმოჩნდა რეალურად ფიქცია და დღესაც ყოველ დღე მიდის საბრძოლო შეტაკებები რუსულ და უკრაინულ ძალებს შორის, მათ შორის მძიმე შეერაღების გამოყენებით და როგორც წესი ამ შეტაკებების ინიციატორი არის ისე რუსული მხარე. და ამის გარდა არის ასევე მუდმივი საფრთხე იმისა, რომ რუსეთი გადავა უფრო მასშტაბურ სამხედრო შეტევაზე ისე ამ ყველაფრის გამო ცხადია, ამ ყველა ამ ფაქტის გამო არის სრულიად ცხადი ის, რომ რუსეთმა თავიდან ბოლომდე მოახდინა ამ კრიზისის ორგანიზება უკრაინაში, ჯერ პოლიტიკური კრიზისის 2013 წელს და შემდეგ უკვე პირდაპირ ომის 2014 წელს. ომის, რომელსაც ის უშუალოდ თვითონ აწარმოებს უკრაინის წინააღმდეგ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ყველა ეს მცდელობა, რომ მოეხსნეს პასუხისმგებლობა კრემლს და რუსეთის ხელისუფლებას და ვინმე სხვას გადაბრალდეს, თუნდაც დასავლეთს ნებისმიერ სხვა მოქმედ პირს გადაბრალდეს, არის რა თქმა უნდა რეალობას სრულიად აცდენილი.